ჩანდაცვის მინისტრმა ახლად დაზღვეული ბენეფიციარებისთვის არქიმედეს გლობალ ჯორჯიას მზადყოფნა პირადად შეამოწმა. ზურაბ ჭიაბერაშვილის სადაზღვეო კომპანიას ეს უნდა პირადად გაეცნო, როგორ ემზადება ცხელი ხაზი 1 სექტემბრიდან დაზღვეულთა ზარების გაზრდილი ნაკადის მისაღებად. სადაზღვეო კომპანიაში კოლ ცენტრის თანამშრომელთა რაოდენობა გასამაგდა. ოჯახის ექიმთან ჩასაწერად კი იმ მოქალაქეებმა, რომლებმაც ჯანმრთელობის დაზღვევის პოლისები უკვე მიიღეს, წინასწარ უნდა დარეკონ ცხელ ხაზზე. და 1 სექტემბრიდან სახელმწიფო დამატებით დაახლოებით მილიონ ადამიანს დაზღვევს. შესაბამისად ჯანმრთელობის დაზღვევის მოსარგებლეთა რაოდენობა მთლიანობაში ქვეყნის მასშტაბით 2.400.000 ადამიანს მიაღწევს. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ვანო მერაბიშვილის დავალებით ჯანდაცვის სამინისტრო მუშაობის საგანგებო რეჟიმზეა გადასული. ამოწმებთ, როგორ ემზადებიან იმისათვის, რომ მიიღოს 1 სექტემბრის ნაკადი, როდესაც უამრავი პენსიონერი, 0-დან 5 წლის ჩათვლით ბავშვის მშობელი, დარეკავს ან სტუდენტი, დარეკავს აქცევ ხაზზე. პოლისი, რომელიც მიიღო თითოეულმა ოჯახმა, თითოეულ პოლისში მითითებული არის არქიმედეს ცხელი ხაზი. და სწორედ ეს ცხელი ხაზის ნომერი იქნება საკვანძო, რათა ყველა დაზღვეულმა თავისი შესაბამისი კომპანიის მიხედვით დარეკოს ცხელ ხაზზე და მიიღოს შესაბამისი კონსულტაცია ოპერატორებს. სრული მობილიზაცია მოწოდებული არქიმედეს გლობალ ჯორჯიას ცხელ ხაზზე. ჩვენი ოპერატორების რაოდენობა გასამაგდა რეალურად ამ პროექტთან დაკავშირებით, იმიტომ ადრეპავდა დაახლოებით 7 ოპერატორი და ეხლა მუდმივად მომუშავე არის 20 ადამიანი. მთავარი ისაა, რომ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც დარეკავს ჩვენი დაზღვეული, თბილისის მასშტაბით მოიხსენოთ, ჩვენ ყოველ ჩვენი დაზღვეულია, ის მიიღებს უყოფილ ინფორმაციას ამ თუ ანუ რომელ პოლიკლინიკაში უნდა მივიდეს, სადაც მიიღოს მომსახურება. ჩვენ მოვახდენთ ავტომატურ რეჟიმში ამ ადამიანის ჩაწერას იმ დღეზე, რომელიც თქვა მას. Редактор субтитров А.Семкин Корректор А.Егорова